სტრიმი გვექნება. მოკლედ ჯერ დავიწყოთ Clash Royale-ით. იმედია შემოვლენ ბიჭები. აი სადე ჩავხთოთ. აგი. მოკლედ ესე იგი დაველოდოთ შემოვლენ თუ არა. იმე ხო. ესე იგი აქ ჩვენ ხმას ჩაუწიოთ. ეს რა არის? არაფერი. არგით. ესე იგი, აქ მიწიროთ რომ ჩვენ გვაქვს სტრიმი. ვა, სტაროა, სტაროა ძმა. სტრიმი მაგ. სტაროა ლუკას დაროა. ესე იგი, ლუკა, შეგიძლია რომ აი მაგალითად ხვის არხზე გადახვიდე და თქვა რომ ანუ სტრიმი აქვსო და შემოდითო. ან რავი არ გინა. ესე იგი დავიწყოთ ახლა. გავუშვათ ვიზარდი. აი აქ ბეიბი დრაკონი. ჩემი ანიც უშვებს, მგონი რაღაც რაღაცებს. კაი დაალაიქეს სტრიმით. ეს ის ასე. კარგია. გონი კარგად მიდის საქმე? თუ არა? გონი არა მეგობრებო. ხო, ეგეც მართალია. ეგ მართლაც იყო. ისე ვინმე სტრიმი აქვს? გონი ვექტორე გამერს გონი. არ ვიცი. არ ვიცი რავი. და ავიღეთ ერთი ისა. პატარა თასი. ეგრეთ წოდებული. კაი. ეხლა ეს დავსვათ. კარგია. ვა, ჩვენც აგვიღეს, მეგობრებო. არა უშავს. იმედია მოუგებთ. კიდევ ვინმე შემოვიდა? ანუ სტრიმს 3 ლაიქი აქვს. აი. ესეც ასე. აი ეს აი აქ დავსვათ. ოპ ოპ ოპ. ისრები ჩავხოცოთ ესენი. მედია მოვიგებს მეგობრებო. დიდი იმედით ვარ. აი. ხო, რა ვითამაშოთ? რა ვიცი, ნახოთ. შემოდი. და ვითამაშოთ, რა პრობლემა? No problem. ჯეჯოვით ისე ორი მაყურებელია. ნახოთ შემოვლენ. შემოვლენ ეთყობა. და ავიღეთ მეგობრებო, მოვიგეთ ეს ხელიც. გაყიმებული სმაილი დავხატოთ. ეხლა გახსნათ აი ეს ჩესტი. კარგია, ბევრი ფული, ესეც უფრო ბევრი რამეა. იდე ლეგენდარია მოგვივა? არა, არა, არა მოგვივა. ვიცი, რომ არა მოგვივა. კარგი. სტაროა, ძმა, სტაროა. თუ გინდა გამოიწერი არხი. კარგი. იდე შეუტიოთ, მოდი ახლა ბეთალში შეუტიოთ. ესეც ასე. ჯერ აი ამით დავიწყოთ, იმიტომ რომ ისეთი ჯარი არ არის ახლა ეს, რომ დასაწყისი იყოს. გამოწერილი გაქვს ძალიან კარგი მაშინ.
არ გიხლა ეს დავსვათ. მერე ვიზარდი დავსვათ. ო, რას მიიღიმი? ჩვენს გავიღიმოთ. კარგი, კიდე მიიღიმი საგერ. აგი გენაცვალი შენს მაურა. აგი კიდე გიღიმი ძმაო, აგი. ჰა, რა ტიპია, სპეციალურად აკეთებს მეგობრებო, სპეციალურად. აგერ მოვიგეთ. აუ ეხლა მაგიკალ ჩესტი ამ მივიდოდა. კარგი არა უშავს. კარგით. ეხლა ისევ შევუტიოთ. მოდი ეს დავსვათ. მოდი აი ეს დავსვათ, ეგ არის. ეხლა ეს დავსვათ. ხო. ესე იგი, მე შევძლებდი კომპიუტერითაც გადაღება, ლაივ სტრიმები და ეგრეთი რაღაცები, მაგრამ ანუ ის ანუ რა უნდა გადავიღო კომპიუტერში, აი ეგ მითხარით, ანუ მაინკრაფტის გადავიღებდი, მაგრამ მოკლედ ჯავა მინდა. ჯავასაც გადავიწერ და მე პროგრამასაც გადავიწერ. კომპიუტერიც უნდა გადაიღო და უცილოდ მე მაინკრაფტსაც დავიწყებ. ოღონ ახლა ეს ჯერ დამწყების არის. კარგი, ესეც აი აქ დავსვათ. ოუ, ჩაგვეხუცა. კარგით. ახლა ეს აქ დავსვათ. ამას რა ქვია, ეს მინიონებს ვაგდებს. მინიონებს რაღა იყო და გობლინებს. აჰა. ეს პრინცესა კი მაგარი ტიპია. ჰა, ჩაუხოცა. აჰა. ახლა ეს გიგანტი დავსვათ. ხო, ართალი ხარ. მე ისიც მაქვს, რა ქვია. ვას დაროვა და დიდბოდის გიხდით ამისთვის. და წავაგეთ მეგობრებო, მოგებული ხელი წავაგეთ. ანუ ეს ხშირად ითიშება ხოლმე. ასე რომ გადავიდეთ Clash of Clans-ში. კარგი. იგი აი აქ. ხო, ვიცი. აი, ესე იგი, აქ რაღაცა ის არის. ვიცი, აი აქ შევიდეთ. გავაღოთ აი ეს. ესე იგი, ეს მასალები ავღოთ. ვა, სტაროა მინდა, სტაროა. ოი, რა სწავაჭი. სტაროა მინდა. ხლა პეკაზია. ივენტი. კარგი, მოკლედ აი ეს გავუშვათ. ახლა აი ეს დონატი დავდოთ. გავაკეთოთ ეს. და ფული გვაქვს რა მის? კარგი. ესე იგი, ახლა მოდი შევუტიოთ. თუ შესატევია შევუტიოთ, მეგობრებო, რატომაც არა. აი ისეთი ბაზა არ მხდება, რომ კარგი მასალები ქონდეს რა. კარგი. ჯერჯობით სამი გვიყურებს. აშენი კლანია. Clash Royale-ის კლანს გულისხმობ თუ Clash of Clans-ის?
ერთის დავსვათ. კარგი, აქ ხიალი ჩავაგდოთ ჯერჯობით. Კარგი, ორი გვიყურებს. ეხლა სამი. Კლებულობს იმატებს, კლებულობს იმატებს. Კარგი, ახლა ეს აქ დავაგდოთ. ავიღოთ აი ეს მასალები, რაც ჩვენთვის ძალიან საჭიროა. Მგონი რაღაც მასალები ავიღეთ. ესე იგი, ვინც არ იცით, მინდია გამერს აქვს 12 პრემიუმი. ხო, ეხლა გავიგე მეც და ვულოცავ. მართლაც რომ მაგრას აიღო. აი დაწერა რომ 12 პრემიუმი მაქვსო. ეს მართლაც ეგრეა. კარგი, ესე იგი მოვიგეთ აქ. Ხო, მოვიგეთ, ერთ ვარსკვლავზე ავიღეთ. Სავარაუდოდ შეიძლება ეს ტრემი მალე მორჩეს. Სავარაუდოდ. ხო, აუ რამდენი წერს კომენტარს. ანუ პირდაპირ ვერ წავიკითხო მოვლენა, აი ამას წავიკითხო. მეგობარო, Clash of Clans-ზე ხომ ლაპარაკობ, ესე იგი კი გადმოვიდოდი თავისუფალი რომ იყო, მაგრამ ეს კლანის მაგარია. Ანუ ეს არის ქართველების კლანი, ისე რომ იცოდე, ანუ არ არის ინგლისელების კლანი, ქართველები არიან სულ. Сула ра ერთი ორი ინგლისელი კი იქნება, მაგრამ ქართველები ძირითადად არიან. ქართული კლანია ეს, აი ეს პეკა არის ქართველი. და რა ვი, შეიძლება ვერ შემოვიდე, იმიტომ რომ აქედან თუ გავედი, ვეღარ შემოვალ. ხო, აქედან თუ გავედი, ვეღარ შემოვალ. კაი, ეს აღარა წერილი მოგვიდა. ნახოთ. Сейги. Шкан псовен, ძირთადად არც მინდა ისე რომ ჩამსვან, მეგობრებო. Кай, კიდე შევუტიოთ. И შევუტიოთ. Хо, роя. Силебят. О, о. Аргит, ესე იგი 4 გვიყურებს. ბაზა მგონი ავიღეს. ავიღეთ თუ არა, არ ვიცი, მაგრამ მგონი ავიღეთ. ეს ვარსკვლავზე თუ მოახერხებთ. Карги, 4 გვიყურებს, ჯეჯობით არის 5 лайки. Шевал აუცილებლად 1 წუთი თვითონ მაცადეთ. კი, შევალ აუცილებლად. თვითონ დაი ეს ბრძოლა დავამთავრო. ეხლა გვიყურებს 4. კარგია. ვისაც არ აქვს დალაიქებული ეს სტრიმი, აუცილებლად დალაიქოს.
Arc scissors. Arc is a not the gamma with it. Okay, done. Gavamza to Jarida, Sheva, Luke, Clash, Royal She. The gamma on Jarry. I like you, Shevy did. I guess. Huh? I think I'm just okay. Share it. Is that in India's clan? I see that area. She modded Ari clan. Yam stream is droshek. Nam goni India gamer mom. Ozeki, tu shemohalt arks is out. Ta, and shet eva galagetots. Argehla, clash real shemod it mega breva. Ertianorios, Tugina ertios, ertishemo vides. Ta ayak wabrzolep, moglet, moiso da wabrzolep. Abam. She modded. Let me know to sort his wizard source. What's the share of Gorgat area? Clash Royal She look up player. Player process. Just a big area, snigger. Purely sabbaths in his home. Cause I gave you a man of the near in a sea, purely. Argids. Maybe it had a dark snig on my chestnuts. Ho, ow, shame on the midi, yellow debbie, shame on the. Shame on the. Who should make streams? We have a lot of streams. And so, this is a good video. Rachteba. Argi. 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 Let's move hazard. Let's just hit me go by about. I guess a year has she. I got out with it. Got out with it. I say, Hooty will order that to exit. Ara Hooty will order the cloud here. Argi, ეხლა შემოხვედით. Ან რაიცი, ინდია გამე მეც გამანდე. Უკვე ხუთი გიყურებს, კარგია. Ცოტა მალე შემოდით. ინდია გამე შე რომ შემოხვიდე. Clash Royale-ში და ერთად რომ ვიბრძოლოთ, ან ნებისმიერი. Თუ რა თქმა უნდა ამ კლანშია. Argus, say, give me the air to put on a scavag at him, ma'am. My name is Quen Shemodis. Say, give me Claro Mail Dowsot. I wizard Democrat Dowsot, Piruelli. Very I is Miracolot. Miracolot Ragada Woodot. Say, give me Scura Trebas Mixes to Ragata Igretti. Very Minion Epsauso. Facebook she. Oh, I would nail it. Kidagamat magram.
ერთი წუთი ჩას ჯერჯერობით ვერ მივაქცევ ყურადღებას ბოდიში გიხდით, იმიტომ რომ აქ თამაშობ. არ ვიცი რა ვინახოთ. Შეიძლება ვერ დაგამატო. Ანუ კი დაგამატებდი, მაგრამ შეიძლება ვერ დაგამატო. Და რატომ? Იმიტომ რომ ესე იგი Facebook-ში არ მიშვებს იმის გამო რომ პარული არასწორია. Რაც გინდათ ის დაარქვით ამას. Აი, უბრალოდ პაროლი ვითომ არასწორია და იმის გამო არ მიშვებს Facebook-ში. Თორემ ისე მაქვს. Შევდიოდი ჩოვლებრივად და მოგლეთ მიწერს რომ თქვენი აკაუნთის და თქვენი Facebook-ის პაროლები ემთხება და ამის გამო ვერ შემოხვალთ ანუ Facebook-შიო. Და იმის მერე აღარ შევდივარ. Ანუ შევდივარ, მაგრამ იშვიათად. Wow. Ამან როგორ აიღო? Მაგარია. Ხო. მინდია საქ ვიცი ეს. Იმიტომ რომ ანუ მე ჩემი Facebook-ის პაროლი და ჩემი email-ი და ჩემი ყველაფერი YouTube-ის არს ემთხება და მაგის გამო არ მიშვებს. შევდიოდი. აი სადაც რატომ წაშალე საბა გამე ხო? რატომ წაშალე? ანუ არ მოგინდა გაღიზიანი თუ იმის გამო რომ ხუჯერ წაგე და ხუჯერ მოიგი. კარგი მოგცემ. აგერ მეგობა რომ მოდერი ხარ. რადგან ითხოვდი. ვა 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 ვაგვიღეს, აგვიღეს. ვა, ვერ აგვიღეს. მაგარია. იმედია ვერ აგვიღებენ. მოგლეთ აი აქ გიგანტი დავსვათ. მოგლეთ აი აქ ასის რაღაცა დავსვათ. მე აი ეს გობლინების აკვნათ, რომ მე ამან გამართლოს. კარგი, ამ გონი ამ პეგას მოვიშორებთ თავიდან. Koni mu išorit. Akaunti. Iste saba gamer akaunti mi etsi. Tu ar tamashop, tu itsi. Oi, mi etsi sitsotsle konda. Oa, gamirimo. Vitiro unda, vitiro. Segi tsavaket, kho? Kargi ara ushavs. ეს ბუნებრივია, იმიტომ რომ ხუჯერ წააგებ, ხუჯერ მოიგებ. ესია Clash Royale-ის წესები, თუ დააკვირდით, რა თქმა უნდა. ანუ საბა აი ეს Clash-ერი რომ ითხოვს, რომ აკაუნთი მომეციო, მას თუ მისცემ, ძალიან კარგს იზავს სხვათა შორის. რავი, თუ კიდე მიეცი. Ასე რომ ჩემი პრობლემა აღარ არის. აა, უნდა გავათამაშო არხზეო. კარგი, თუ ათამაშებს, ანუ იქ თავისინება, გათამაშოს. ძალიან ძალიან კარგია გათამაშება სხვათა შორის. და მე ისე ორი აკაუნთი არასოდეს არ მქონია მეგობრებო. არა, ორი აკაუნთი ან Clash of Clans, Clash Royale-ში ისეთი არ მქონია. იმიტომ რომ ორ აკაუნტზე მიჭირს, მოკლედ მხოლოდ ერთ აკაუნტზე ვარ ორიენტირებული ხოლმე და ერთი აკაუნტი შოქმენი. თამაშობდი და აი მე უკვე მომწყინა და აღარ შევდიოდი, რაი, პროსტა შევდიოდი და უფრო ჩემ დიდ აკაუნტს ვაქცევდი ყურადღებას. მე ეს აკაუნტი დამეკარგა. ასე რომ თქვა ჰაკერებმა გამიდიხეს, იმიტომ რომ ბევრს გატეხია აი ყველაფერი. რავი, თუ იცის ვინმე. კარგით. აა, მინდია გამე რა გარაპირებ Clash Royale-ის იმას თამაშს. ანუ ეხლა რა, კი არ ვუტ მე თან ჩატსაც ვაქცევ ყურადღებას. თან ის ეხლა რომელიც საშუალება მომეცემა გამოყრის, აი მას იმავშები, თორემ მაგრად კი ვუტევ.
უფრო ვარ ეხლა ჩატს კითხულობ და ანუ როგორია თან ჩატი იკითხო და თან აქ ითამაშო ხომ ძნელია გამიწეროს კომენტარებში ანუ მართლა ძნელია ყველაფერი არა იმეილი მქონდა ჩაწერილი რომელს გულს მო Facebook-ში Luca Gamer. Facebook-ი არ დამკარგვია ჯერჯერობით. Არის ოღონდ გაჩერებული. ასე რომ ვთქვა. კარგი, აი გიგანტი დაუსვათ. გონი მოვიგეთ. Და კიდე, ვინც არის ის მყავს ორი ლეჯენდარი, რაც ძალიან მიხარია. მართლაც რომ ძალიან მიხარია ორი ლეჯენდარის ყოლა. თან მე ხუთი არენაზე ვარ მეგობრებო და ჯერ კიდე არ გადავსულა არა სხვა არენებზე. დაი ძალიან მაგარია. კაი მოკლედ აი ეს გობლინის სამ. რაღაც ბუშტივით რომ არის. აა მგონი წავაგეთ მეგობრებო. მგონი წავაგეთ. კი, წავაგეთ. ორი აზრი არ არსებობს მაგაზე. აი, აგერ როგორც გითხარით, წავაგეთ. აბა ხლა ჩას გავხედოთ. რომერი არ მია. არ ვიცი, არაფერი არ გითქია. კაი, ესე იგი, ჩვენს ციხესიმაგრეს ასე რომ უბრალოდ 12 ციცხლი ქონდა და მოვიგეთ. აი რა, ბედი უნდა გქონდეს რა. მეგობრებო, დამიწერეთ კომენტარებში აი აქ ამ მისიაზე ვის რომელი ყუთი ხსნის. მე მაგალითად გიგანჩეს ხსნი. დამიწეროს კომენტარებში ვინ მაჯიხალს ხსნის და ვინ რას ხსნის. მოიცადენ, როგორ მაღლავწიო. კარგი, ესე იგი. იგი გვიყურებენ, ხო, ხუთი ადამიანი. აკვინ, მინდია გამერ შემოხვალ. Clash Royale-ში და ერთად რომ ვითამაშოთ, აი ეს. აი ეს რომ ვითამაშოთ ერთად. ვაზ, დაროვა, დაროვა. სოდო. მინდია გამერ შემოდი. როგორ 70 ხა გაკლია. კაი, მინდია გამერ შემოდი. ჯერ ეხლა 6 გვიყურებს, კარგია. სტრიმს 6 ლაიქი აქვს. რატომ არ შემოხვალ? ანუ კლანში ვერ შემოვალოდა. კაი, მიდი, მინდია გამერ გელოდები. ხო, კარგი, ანუ ეგ შენი ნებაა შემოხვალ თუ არა. არ არის მაგაზე პრობლემა. კარგი, ესე იგი, ვინ შემოვიდა ახლა? დამიწეროს. ესე იგი, მიუწერე. კარგი, 4 გვიყურებს. ფრენდლი ბათლი. მინდია გამერ ხო იცი რომ მე წავაგები ხლა ისეთი ჯარი არ მომყავს რომ რამე შეძლო. კარგი, შენ შემოდი. ოკეი. არ არის პრობლემა. Ну, პრობლემ. ეხლა მოდი აი ეს დავსვათ, ეხლა ეს დავსვათ. მიუაყარე ზედიზე. ო, აი ეს უკვე ძალიან ცუდი გავაკეთე. მოლე და იქის აი ეს და უტოც. კარგი, შენ შემოდი, მეგობარო. თუ რავი, თუ მინდია გამერი მოინდომეზო თუ გავა. იმიტომ რომ აქ ვიმე ხომ და იყოს არა. ან ჩატს მიხედოს, ან რამე ეკრეთი. კაი, 4 გვიყურებს ესე იგი.
ეხლა სამი. ვაუ, ჩაგვიხოცა. კარგი. ეხლა ისევ 4 გვიყურებს. რაც კარგია. ოპა, ჩაგვეკეცა, არაუშავს. კარგია, მაგარია, ესე იგი მაგარი კლანი ყოფილა. ლუკა პლეიერ. მაგარ კლანში შეშილ ხარ მართლაც, რომ. კაი, აქ აჩერები და უსვათ. ხო, მართალი ხარ ეს, ანუ თუ ეგრეთი მაგარი კლანია მართლაც, საღოლ შენ. მართლაც რომ გაგიმართლაც, მაგრამ ეგრეთ კლანს Clash Royale-ში ვერ იშოვ, მგონი. ანუ იშოვ, მაგრამ იშვიათი არის. ნეიმი მინდიას კლანაძერია. ანუ მინდია გამერმა შექმნა ეკლანი. ხო, მინდია გამერი აწერია. მინდიას კლან ისე აწერია. ანუ მინდია გამერის კლას ვეუბნები. კარგი, ეს იგი მინდია მოგვიგო, არა უშავს. არ ვაქცევ მაინც დიდ ყურადღებას, გამარჯვებას. აჰა, მომიგო, კარგი. ესე იგი ახლა მინდიას მოგლედ მოვიწევ. იმაში და მოკლედ ერთად ვითამაშებთ. გონი შეხარ ხო? კარგია. ესე იგი ახლა დავიწყოთ. მოკლედ მინდია არ შევტიო ჯერ, აბა მოდი აი ესე იყოს. აი ესე სმაილები. არა, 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 არ გაუშვა. კარგი რა, მინდია, კარგი რა. ვიცადე ეს აქ დავუსვათ. ეხლა ეს. ანუ ერთი შეტევა გავაკეთოთ, მარტო სუ სმაილები დავსვათ. აბა ნახოთ, შეგვიტეს თუ არა. ცდა ჩავატარეთ, ასე რომ ვთქვათ. კაი, აქ ეს გავუშვათ. აი ეს ხო? კარგია, ორი უკვე ავიღეთ. საწყლები. პოტერები. საწყლები, უსწყლები. კარგი, მინიბეგა ძალიან ძლიერია იმ შენობების. აუ, ნახეთ რა დაგვისვა ლეჯენდარი. ვაუ. მაგას რა მოამტრევს. ვაი, შენი. შეიძლება დაგვერხა მინდი. გავდივარ თამაშიდან. ნახეთ რა დაგვისვა, მეგობრებო, მაგრამ აფეთქა უკვე მინდია, რაც ძალიან მაგარია. ხო, აფეთქა. ეგ არის რაცა და. ეხლა ეს დავსვათ. უკვე მოგებული გვაქვს ეს ხელი. თავი ეხლა ეს დავანგრიოთ. თორემ ისე მოგებული კი გვაქვს. არა, არა, მოიცადე, ჯერე გარდავსვა, ჯერე გარდავსვა. აი ეხლა დავსვი. ვაუ, რა დაგვისვა. ეს ზემოდი და განაკვირდი. აბა რა შეხო გიჟი ხარ, ნუ. ენი მე ნანადირი ხარ. არინა. Facebook-ზე დაგამატებდი, მაგრამ როგორც გითხარი, ბაროლი არასწორია. აუ, ამას რა ჩავხოცავ? აა, ვერა. ისე ლამაზად ჩახოცავს ეგრე. ხო, კარგია. ეხლა აუ, ნახეთ რამდენი რაღაცა დაგვისვა. კარგი, მინიონები მე დავსვი. მედი არა გვიფეთქებს, არა გვიფეთქა, ძალიან კარგი. ოჰო, კიბლომა დაგვაკლოს სიცოცხლე.
და ამგვარად ჩვენ გავიმარჯვით რა. ანუ მოიცადე ეხლავე ერთი წუთი, ეხლა განახებ. ერთი წუთი მინდია. ესე იგი, აი ეს კლანია, მინდია სკლანაწერია და აი ესეთი დროშა აქვს. და აი ესენი ვართ, გადახედე. ხო, ეხლა მოდი კიდე შევუდიოთ, მინდია. მიდი. მიდი, მიდი. კონი კარგად ისმის ხმა, ხო? ხო, კარგად ისმის, რატომაც არა. სტრიმი არ გათიშულა. კარგია. ეხლა შეიძლება იმ რისთვისაც დიდ ბოდიშს გიხდით და ეხლა გავანაგზოთ ისე. არა, ვივარაუდი კიდეს რომ გაგვეთიშებოდა. და გავიძნენ კიდე. კარგი. და მოგიგო. ეს კიდევ ერთი რამე. კარგი. შეიძლება ისეთი უცნობი არავინ არ შემოდის. და კიდე მინდიაც გავიდა. კარგი, დავასრულო სტრიმი. ერთი წუთით. 6 ლაიქი აქვს. ერთი გვიყურებს. მეგობრებო, ისევ გაგვეთიშა. კარგი რა, მართლა კარგი რა. საჩქარებული რეჟიმი ხო? ფუ. ოკეი. კარგი. მოკლედ, მეგობრებო. ამით უნდა დაგემშვიდობოთ. თუ მოგეწონათ სტრიმი, აუცილებლად დალაიქეთ, იმიტომ რომ ეხლა თან ტელეფონის მიჯდება. ტელეფონის მიჯდება და უკვე აზრი არა გაგრძელება სტრიმის გაგრძელებას. საბოლოო ჯამში გონი კარგი სტრიმი იყო. გონი კარგი სტრიმი იყო. და რა ვიცი, აბა. რა გითხრათ სხვა. შეთეთ მოკრაცო. გონი ყველაფერი კარგად არის, ხო? ესე იგი ყველაფერი კარგად არის ჯერჯერობით. ისევ ორი გვიყურებს. კარგი, ეხლა ვინც მე მიყურებს, იმის აყურადღებლოსაც და ვინც მე მიყურებდა, ესე იგი ეხლა სტრიმი მორჩება. ხო, იმიტომ რომ აზრი არ აქვს უკვე გაგრძელებას. თუ აქ. ანუ უკვე 4 გვიყურებს, მაგრამ ისევ გამეთიშება. დაწეროთ კომენტარებში, გავაგზავნო თუ გავთიშო სტრიმი. კარგი, სამი გიყურებს. კარგი, გავაგრძელებ. ესე იგი ხლა ეს ვინ არის, ნიკა ხო? კარგით, მეგობრებო, მეთიშება ეს სტრიმი და არ ვიცი რატომ. მოკლედ ეხლა მალე დავამთავრებ, იმიტომ რომ აზრი არ აქვს ეხლა გაგრძელებაზე კიდევ რამე სხვა. რომ არც არავინ არ მიყურებს, ისე ორი მიყურებს მარტო, ანუ ერთი. იმიტომ რომ ერთი მე ვუყურებ. და მოკლედ ყველა გავიდა უკვე. კარგი, მეგობრებო. გამოვალ ეხლა აქედან.
კარგით, მეგობრებო, თუ მოგიწონათ ეს სტრიმი, აუცილებლად დალაიქეთ და გამოიწერეთ ჩემი არხი. Რავი, კარგი სტრიმი გამოვიდა. Გონი კარგი გამოვიდა, არ ვიცი. Ეხლა მოკლედ ჩემ კლანელებთან ვითამაშებ. Ნეროთან ეს მეთი შებადა. Აზრი არ აქვს. Ერთ ესე იგი, თუ მოგეწონათ ეს სტრიმი, დალაიქეთ და კომენტარებს და აბა ჰე. Თქვენიცით, აუცილებლად კიდე ვიდეოსაც გადავიღებ. Streamებსაც დავდებ ხშირად. ხშირად რა, ანუ კვირაში ერთხელ ან ორჯერ. Კარგი.